ხუმრობთ თუ ნამდვილად მეუბნებით გადაცემასთან დაკავშირებით? კარგი მოსაუბრე არ არის ნამდვილად. განათლება აქ მერე? ო, ეგია საქმე, მაგრამ პოლიტიკოსია, რა არის, გაჩერდეს პოლიტიკოსად იქ არ. არაა საჭირო იმ მაგის ჟურნალისტობა. განათლება ჭირდება და თქვენ ბიძინა ივანიშვილი გაუნათლებელი არ გეგონოთ. საკმაოდ განათლებული კაცია და მე ახლა ზოგიერთი ჟურნალისტი რო ვიცი ტელემასაროძის ობიექტივში და გადაცემები იყავთ. ისეთი ჩავეჭირება მრჩება, რომ საერთოდ წიგნი არ აქვს ზოგს წაკითხული. ამდენად ასე რომ მე მგონი შეძლებს. ბიძინა ივანიშვილი წარმატებული კაცია და მაგ საქმეში კარგი იქნება. ბიძინა ივანიშვილს გამოვაშოვ. მე მგონია ძალიან ნაკლებ რეიტინგული იქნება მისი გადაცემა თუ იქნება საერთოდ. ჩემი გადასახედიდან ძალიან ძნელად ვფიქრობ მაგ მხარეზე, რომ ესე იგი ბიძინა ივანიშვილი იყოს როგორც ტელეშოუს ერთ-ერთი ტელეშოუს წამყვანი. როგორ ჟურნალისტი და ისეთ შეკითხვას დასვამს, რომ რესპონდენტსაც აიძულებს, რომ ალალი და წითელი გულით უპასუხოს იმათ. გააჩნია რესპონდენტი პირველ ორ გადაცემაში როგორ რესპონდენტი ყოლება. რეიტინგი იმაზე იქნება დამოკიდებული. გამომდინარე იქედან, რომ ჩემი აზრით ხალხს უყვარს მე მგონი ეგ კაცი, მისაღები იქნება საზოგადოებისთვის ალბათ. რაღაცა ვერ გაამართლა თავის სიტყვები და აღარც ის არ ვიცი როგორი წამყვანი იქნება. ოლიგარქი და წამყვანი არ გამიგება, რაზე უნდა მელაპარაკო? როგორ უნდა გავაკეთო ფული? ისედაც ვიცი როგორ უნდა მომცა საშუალება რომ გავაკეთო. ვერ გოუძღვა პოლიტიკას, რო გაძღვებოდა ბოლომდე მიყვებოდა.